მეორე ფრონტის იდეა, რომელსაც ოპოზიციის რადიკალური ნაწილი გამოგონილს უწოდებს, გუბას სანიკიძემ აღიარა. ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრი ოკუპირებული ტერიტორიების პრობლემის მოგვარების გზას ომში ხედავს. ამის ახსნა და გამართლება კი მის მოკავშირეებსაც გაუჭირდათ, თუმცა პროვოკაციული და სკანდალური განცხადებიდან გამიჯნა არ უცდიათ. გიორგი აბაზაძის რეპორტაჟი. მეორე ფრონტი უნდა, ა? მეორე ფრონტი გაახსნა ალიევმა და დაამთავრა. Დაამთავრა, რაღაცა მაინც ვისწავლოთ, ჩვენი მეზობლები არიან. გუბას სანიკიძე საქართველოში მეორე ფრონტის გახსნის იდეას აზერბაიჯანის მაგალითით ამართლებს და მთიან ყარაბაღს, აფხაზეთსა და ცხინვალს ადარებს. პარლამენტის ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრი მიიჩნევს, რომ ფრონტის გახსნით აზერბაიჯანმა თავისი ტერიტორია სწრაფად დაიბრუნა და საქართველოშიც ასე უნდა იყოს. 6 წლის ასაკიდან ბავშვების გაზდა დაიწყეს აზერბაიჯანელებმა სკოლაში. აქ აფხაზეთის და ცხინვალის ხსენება ტერორიზმად ითვლება და რადიკალიზმად. Რამდენი წელი აღარ გვიხსენებია და მარტო იმ მიტინგზე ახსენეს ჩვენმა ახალგაზრდებმა სოხუმი და ცხინვალი. დიდი პრეცედენტი მოხდა. ტერიტორიული მთლიანობა აღიდგინა ჩვენმა მეზობელმა და მეგობარმა ქვეყანამ. სანიკიძის ნათქვამს ოპოზიციაში თანამოაზრეები არ ყავს, მაგრამ არც არავინ ემიჯნება. განცხადების ავტორისგან მეტ განმარტებას ისურვებდნენ, თუმცა მის გამართლებას იმ არგუმენტით ცდილობენ, რომ გუბას სანიკიძის განცხადების უტრირება ხდება. შეეშვით ამ რაღაცა ფრაზეოლოგიების გადაკეთებას, ისევე როგორც ამას აკეთებ ჩემზე, გუბაზე, ყველაზე აბსოლუტურად. ეხლა მოჭრილი გაქვს რაღაცა პატარა. ბატონ გუბას აქვს თავის პოზიცია და ის აუცილებლად განმარტავს. საქართველოს დღეს ესაჭიროება ევროპაში ინტეგრაცია, სრულფასოვანი ინტეგრაცია და ღრმა და ორ დარწმუნებული ამის შემდეგ. ჩვენი აფხაზი და ოსი თანამოქალაქეები საუკეთესოდ მათ ინტერესებიდან გამომდინარე გადაწყვეტენ, რომელ სახელმწიფოში უნდა ცხოვრობენ. ის რაც გუბას სანიკიძემ თქვა, კარგად გაიგეს ქართულ ოცნებაში. სახალისუფლებო პარტიის წევრების განცხადებით ომის სცენარისკენ მოწოდება არა ერთი ადამიანის იდეა, არამედ ოპოზიციის რადიკალური ნაწილის პოზიცია. მეორე ფრონტის გახსნის იდეა არსებობს, არსებობდა და მე ვფიქრობ ეს არის თემა, რომლითაც თავს საწონებენ შინაურ და გარეულ ადამიანებს, ვინსაც შეიძლება დავარქვათ გლობალური ომის პარტია. ომით ტერიტორიული საკითხების გადაწყვეტა საქართველოსთვის იქნება დამღუპველი და შესაბამისად ამ სცენარს ხელისუფლება არ განიხილავს და არც ჩვენი პარტნიორები არ უჭერენ მხარს ომით ტერიტორიული საკითხების გადაწყვეტაში. ეს ყველაფერი მიმართული იყო იმისკენ, რომ საქართველო, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა, ჩვენი ჯარისკაცები გამოყენებული ყოფილიყო რომელიღაცა ქვეყნის მიზნების განსახორციელებლად. ყველაზე მთავარი ჩვენთვის რაც არის, ეს არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და ეს ყველაფერი უნდა მოვახდინოთ და მოვახდინთ და მოახერხებთ აუცილებლად მშვიდობით. პოლიტიკური შეფასებების საგნად ქცეული თემის მიუხედავად თავად გუბას სანიკიძე დღეს აღარ გამოჩენილა, რომ განემარტა რატომ ემხრობა საომარი ფრონტის გახსნით საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნების იდეას.